მოგესალმებით, მეგობრებო. როგორ ხართ? რა შობით? ფეჩი დავანთე, უკვე ისე აცივდა. ახლა რა მინდა გითხრათ? როგორ გამოვიყურები? ხო, კარგად გამოვიყურები. საცოლები რატომ იკეთე? ახლა გეტყვით. ოცბად. შემოდით, შემოდით. ესე იგი, ჩაუჯექი ისე ვენოქს, ჩემ ნათარგმნ ვენოქს ვასწორებ და საინტერესოა, რომ საქართველოში ასეთი რაღაცა არის, რომ ძალიან ხშირად ყიდულობ წიგნებს და ამ წიგნებში არის უამრავი შეცდომა. ხო და მესმის, რომ შეცდომა არის, იმიტომ რომ ბევრს გვეჩქარება, ყველაფერი გვეჩქარება ჩვენ და საქართველოში და ამისათვის ვაკეთებთ მე უხარისხო რაღაცეებს. ასე რომ ჩემმა პარტნიორმა დამავალა, დამაბარა, ზეწოლა მოახდინა ჩემს, რომ დროზე გააკეთე ეს თარგმნე, თარგმნე. მათარგმნინა, ესე იგი, მადლობა მას, რომ მათარგმნინა ეს წიგნი, იმიტომ რომ ჩემი სურვილით ალბათ 1-10 წელში ვთარგმნი მაგას. ხო და ეხლა რომ გადავხედე შესწორებას ვაკეთებ რა და რომ გადავხედე, აი უამრავი შეცდომა, მაგრამ ეგ ხო არაფერი არ არის, იმიტომ რომ ამ თარგმნის დროს, მეგობრებო, ყოფილა შემთხვევები, რომ ჩამძინებია, აი უთვალნები, რომ მეხუჭება და რომ თარგმნი და ჩამძინებია, გამღვიძებია თარგმნაში რა და ისეთი ნათარგმნია, ძალიან ბევრი შეცდომა დიგიტალურში ხარ, რაც Facebook-ზე დაიდო, მაგრამ მინდა გაცნობოთ, რომ ვმუშაობ წიგნზე და ამ წიგნში, რა თქმა უნდა, შეცდომების გარეშე ვისურვებდი მე, რომ იყოს და ეხა პირველი შესწორება, რასაც მე ვაკეთებ, ჩავასწორებ, გრამატიკას მივაქცევ, ყურადღებას და ასე შემდეგ და წიგზე ვმუშაობთ. ეხლა ლეიაუტის გავაკეთეთ, მინდა გაჩვენოთ ეხლა ლეიაუტი როგორი გამოვიდა. ხო და თქვენი აზრი მაინტერესებს. ერთი წუთით გადავიდეთ. ხო და აი ესეთია დაახლოებით, როგორ მოგწონთ? პომადა რო უსვი, ამას არა უშავს, ეს ფილტრი ადევს. მოკლედ, მე სხვადასხვა ვერსიები მქონდა ეხა ამისი, მაგრამ აი ესეთი ვერსიაც მქონდა. ხო, ეხა რა ხდება? აი ესეთი ვერსიაც მქონდა, მაგრამ მე მგონი ეს ჯობია, ხო? ნუ მოკლედ, ავირჩევთ მაგასაც და ახლა ნახეთ, მეგობრებო, რა მინდა გითხრათ, რა პრობლემებს საქართველოში, რა პრობლემებს ხედავ მე ძირითადად. არის ესეთი რაღაც ჩვენ ასაკის ხალხში არის ესეთი რამე, რომ მაგალითად თუ არ გააკეთებ რამეს, აი სრულ ყოფილად სირცხვილია ხალხში, როგორ უნდა აჩვენო რა და ეს გამახსენდა ახლა მაგაზე, რომ ერთ-ერთმა მომწერა, რომ აი მე შენს წიგნს ნათარგმნს არ წავიკითხავ, იმიტომ რომ ქართული არ იცი, ხო, თუ რაღაცა ესეთი თქვა რა და ეხლა უყურე ნახეთ რა არის, აი ჩემი ცხოვრების მანძილზე რას დავაკვირდი და რა ვისწავლე. თუ ადამიანმა არ გადადგა შეცდომით ნაბიჯები, ის სწავლას ვერ გაივლის. ასევე არის ყველა საქმეში, აბსოლუტურად ყველა საქმეში, თუ ადამიანმა არ გარისკა ის, რომ თქვა, აი მე გავაკეთე თუნდაც შეცდომით, მაგრამ ის შეცდომა გამოსწორდება, ხვდები? მთავარია იმ შეცდომაში არ დარჩეს ადამიანი. და არის ესეთი საქართველოში ტენდენცია, რომ საქართველოში არ იწყებს ადამიანი საქმის კეთებას და აკეთებინებს სხვას, იმიტომ რომ თვითონ ან არ უნდა რომ თქვა შერცხვეს, ან სირცხვილია ის, რომ რაღაცა შეეშალოს და ისე გააკეთოს, ან რაღაცა შეეშალოს და ისე თქვას. ასეთი ამიტომ ბევრი ადამიანი ან რჩება მუნჯად, ან არ იწყებს საქმეს და არაკეთებს ის, რაც მისთვისებებში შეიძლება განვითარდეს ისე ძალიან მაგრად, რომ ბოლოს პროფი მასტერი გახდეს ამ საქმის. და აქედან გამომდინარე, მე მინდა გითხრათ რა, რომ
Beuri ახლა ვინც დაიწყო, აი დაჟე ძალიან ესეთი სახელგანთქმული წარმოებლები, გამომცემლები უბრალოდ უკაცრავად, გამომცემლები, წიგნის გამომცემლები ისეთ შეცდომებს უშვებენ, რომ აი ოღონდაც ფული გამოიმუშაონ და სულ არ აინტერესებთ იმ წიგს ერთი ორჯერ კი არ გადაიკითხავენ, რომ იქ შეცდომა იპოვონ, თქვა, სადღაც თავიანთ ნაწარმოებ წიგში, თავიანთ გამოცემულ წიგში, არამედ ისინი ცდილობენ, რაც შეიძლება სწრაფად გამოსცენ წიგნები და ძალიან ბევრი შეცდომები არის შიგნით ნაპოვნი საბავშვო წიგნებშიც და ასევე, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ საკითხავ წიგნებშიც. ასე რომ, მეგობრებო, არც ეგ არის ცუდი, ყველაფერი გამოსწორებადი არის, მთავარია ყველაზე კარგი რაღაც თქვა, მშობელთა კრება რო იყო დირექტორმა რა ჩვენი ბავშვის სკოლაში, რომ ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ერთმანეთთან და არა ერთმანეთზე. ანუ ვიღაც სადღაც უკან რა, ჩვენ ვსაუბრობთ ერთმანეთთან და ეს ჩვენ ვინ არის ხო? ნებისმიერი ადამიანი, ვინც ახლა თქვენ მიყურებთ, გიცნობთ თუ არ გიცნობთ, ხო? ჩვენ ვსაუბრობთ ერთმანეთთან. ანუ თქვენ თუ ხედავთ შეცდომას, თქვენ მისწორებთ მე. მე თუ ხედავ შეცდომას, მე გისწორებთ თქვენ. ოღონდ ყოველგვარი წენისა და იმის გარეშე რა. ანუ ზოგიერთი ნაწყენი რჩება ხოლმე რაღაცას ეტყვი პირდაპირ. მე მაგალითად ძალიან მიყვარს პირდაპირობა და არა ეს მოვლითი, აი რაღაც მოიგონა ის სიტყვა, აი ოღონდაც პირდაპირ არ უთხრა სათქმელი, თუ თქვა საწყენი სათქმელია რა და რაღაცებს მოიგონებს, ლაპარაკობს და ასე ვერ ხვდები რას ლაპარაკობს. პირდაპირ თქვი რა შვილო. მე ეს ვისწავლე გერმანიაში და ძალიან მომწონს ეს თვისება, რომ პირდაპირ ეუბნები ადამიანს, რისი თქმაც გინდა და არა აი შეიძლება ისე გადაკრულად უთხრა, რომ ვერც გაიგოს სათქმელი და თანაც სულელად ჩაგთვალოს, იმიტომ რომ რა უნდოდა ეხა ამ ადამიანს, რა უნდოდა ეხა, წარმოგიდგენია, მაგრამ შენ იფიქრებ, რომ ვითომ სათქმელი უთხარი ხდები და ანუ შენ გონია რომ თვითონ სათქმელი უთხარი და მე შენ ზურგს უკან ლაპარაკობ, რაი მე ხო უთხარი და რატომ არ რეაგირებს? ხო და სინამდვილეში არ შენ უთხარი სათქმელი, რაც სათქმელი იყო, იმიტომ რომ გადავლით და მოვლით და ესე რომ უთხარი, იმან შეიძლება საერთოდ სხვა რამე გაიგო და იმიტომ გაბუჭებული ტელეფონი არის საქართველოში. ხომ გითამაშიათ ბავშვობაში გაბუჭებული ტელეფონობანა რა და ესეთი იყო. სიტყვას რო ეტყვი, ბოლოში სხვა სიტყვა გადის და ეგრე არის დღესაც ჩვენი კომუნიკაცია. მე დავაკვირდი აბსოლუტურად მაღალ ფენებშიც ესეთი პრობლემა არის. ერთი იტყვის რაღაცას, გონია რომ იმან გაიგო, არ დააზუსტებს, ის მეორე გადასცემს მესამე სულ სხვა რაღაცას, მესამე აკეთებს საქმეს ისე რომ პირველთან არ დააზუსტებს და აი ესეთი გაფუჭებული ტელეფონობანაში ვთამაშობთ ჩვენ საქართველოში და იმიტომ არ მიდის საქმე წინ, მეგობრებო. ისევ და ისევ ვტკეპნით ერთ ადგილს, ისევ და ისევ ჩვენ შეცდომებიდან ვერ გამოვდივართ, პროფესიონალები არიან ძალიან ცოტა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ, ზუსტად იმიტომ რომ არ ამოწმებენ სიტუაციას, სიტყვებს არ უკვირდებიან, არა გეგმავენ ისე რომ თქვა, აი რაღაც ერთმანეთში მოილაპარაკონ და არა მაგალითად ზურგს უკან ილაპარაკონ, ხო? აი ჩვენ გვჭირდება ეს ერთმანეთთან საუბარი, ჩვენ გვჭირდება იმის მუთ, აბა მითხარით მუთ როგორ არის ქართულად, მუთ რისკი? არა, გამბედაობა. გამახსენდა, ჩვენ გვჭირდება იმის გამბედაობა, რომ არაუშავს შეცდომითაც შეგვიძლია ჩვენ კითხვები დავსვათ. ხდებით? ანუ ჩვენ უნდა დავსვათ კითხვები. სულ ერთია, ეს იქნება მცდარი კითხვა თუ არ იქნება მცდარი კითხვა. მთავარია დავსვათ კითხვები. შენ სანამ შენს თავში ყველა ადამიანი, ნებისმიერი ქართველი, გადახარშავს 10000 ჯერ იფიქრებს რა უნდა თქვას, დრომ უკვე გაასწრო, ხდები? ამიტომ პირდაპირ თქვი,
ასჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერიო, კი არის ნათქვამი, მაგრამ ეს არ იცნობა იმაზე, რომ ასჯერ დაფიქრი და მერე როდესღაც ერთხელ თქვიო. ანუ რა მინდა ვთქვა, იცით რომ აი მე მქონია ასეთი შემთხვევები ადამიანებთან, რომ ვესაუბრები, ვერ იგებს და არც არაფერს არ იძახის. არ მეუბნება, რომ არ მესმის, ჰალო, არ მესმის, რას ლაპარაკობ. მასაუბრებს და იმის ცხვენია, რომ მითხრას არ მესმის, რას მეუბნები. ამიხსენი რა ეს კიდევ ერთხელ. და მე კიდე პირიქით ვარ, თუ ადამიანმა რაღაცა ვერ გაიგო, ეს ვუსმენ ადამიანს ვერ გავიგე, ვაწყვეტინებ იქვე და მეუბნები კიდევ ერთხელ გამიმეორე, რა სადღაც ვთქვა, წავედი ფიქრებში რა. და ეს აღიზიანებს ადამიანს, მაგრამ რატო? აი აბა რა გამოდის, რომ ჩვენ ესე ვითამაშოთ, რომ ვითომ მესმის და ვითომ გესმის? ანუ არ გამოვა ეგრე საქმე, ხალხო. საქმე ხდება მოსმენით და გულისყურით. და ჩვენ იმდენად გადართულები ვართ ჩვენს პრობლემებზე, იმდენად 24 საათი ტელევიზორი გვაქვს ჩართული და მე არა ხა 20 წელია ტელევიზორი არ მიდგა სახლში, კატეგორიულად არ უყურებ ტელევიზორს, მაგრამ იმდენად ყველა ოჯახში ტელევიზორია ყოველ წუთ ჩართული და გამოატვინეს ეს ხალხი, რომ გონება არის გადაღლილი ხალხო. და როდესაც ერთი ადამიანი 10 წუთის განმავლობაში საუბრობს, იქ შეიძლება სადღაცა მეორე წუთზე შენი გონებრივი დაძაბულობა, მობილიზაცია გაწყდეს და უბრალოდ გამოგჩეს რაღაც მომენტი, რა ილაპარაკა და მე ვეღარ დააკავშირო ეს ინფორმაციები 2 წუთის მერე, ისევ რომ აღგიდგება ეს მოსმენის უნარი, ხდები? და ამიტომ უნდა გააწყვეტინო იმ ადამიანს და კითხო, უკაცრავად ვერ გავიგე რაღაც გამიწყდა აზრი და კიდევ იქნებ გამიმეორო. ვიდრე შენ 10 საათი ალაპარაკო ადამიანი და ვერ გაიგო, ანუ თუ პირისპირ ხართ ახლა, თუ აუდიტორიაში ხართ ახლა, ყოველი ადამიანი ვერ შეაწყვეტინებს რა. თუ პირისპირ ადამიანთან საუბრობ, გააწყვეტინე ჯობი აზრი და გააგრძელებინე იქ, სადაც გაგიწყდა მისი მოსმენა. ნუ შეგრცხვება. იმიტომ რომ თუ არ გააკეთებ ამას, შენ მასთან პრობლემები შეგიქმნება 100%-ით ამ პიროვნებასთან. მე არის ხოლმე ისე, რომ თქვა ვიღაცა აღარ გეკონტაქტება, ხო? და კითხვა გიჩნდება, რა მოხდა? აი რა, რატო აღარ, რა ვქენი? რა მოხდა? იმიტომ რომ იმ ადამიანმა შეიძლება მიხვდა, რომ არ გესმის, რას ლაპარაკობს, არ უსმენ, ვერ უსმენ, ან ვაფშე საერთოდ არ შეგიძლია საპირისპირო აზრის გამოთქმის უნარი, თუ კი გაგაჩნია, ხო, საპირისპირო აზრი. იმიტომ რომ შენ იმას არ აწყენინო, არ გამოთქვა და შენთვის იტოვებ და მე ზურგს უკან ლაპარაკობ, რომ აი ეს როგორ აზროვნებს. ხდები, ესეთი რაღაცები არ შეიძლება, მეგობრებო, ესე ვერ განვითარდებით. ეს არის საბავშვო ბაღის დონე. და თქვენ ალბათ ზოგმა ბევრმა იცის, ვინც ასხარგარეთ ყოფილა, რა არის განვითარებული, უფრო სწორედ როგორ გითხრათ, განვითარებული არა ახლა თქვენ იმათ როგორ მივაყენო შეურაცხყოფა. ისინიც განვითარებულები არიან, მაგრამ რაღაც შემთხვევაში მათ შიშები აქვთ. რა შიშები, იცით რომ აი უი არ მიწყინოს, ხო? აი რამდენჯერ უნდა თქვა, ტელევიზორი როგორ არ მიყვარს, ერთხელ წავედი მეგობრის სახლში, სტუმრად იქ ტელევიზორი იყო ჩართული და ცუდად გავხდი. მეც ეგრე ვარ. სადაც მივდივარ და ტელევიზორი არის ჩართული, ვთხოვ ხოლმე იმ ადამიანებს, რომ გამორთეთ ტელევიზორი და ის ეტყობა, მიჩვეულები არიან ეგეთი ადამიანები ტელევიზორის ყურებას. მაგრამ მე როგორც კი ხვდები და 2 წუთის განმავლობაში ვისმენ აი ამ ზუზუნს, ამ ტელევიზორთან როგორ დაგიგმილი ისა აქვს, რომ აგრესიულები გახადონ ეს ადამიანები, ცუდად ხდები ხომ და მეუბნები, რა გამორთოთ რა ეს ტელევიზორი. თან იმათვის როგორი გაწვრთნილები არიან, იცი? გონიათ რომ გაწვრთნილები არიან, მაგრამ ამასობაში ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავენ ცხოვრების მანძილზე, აი ამ მოსმენით მარტო. რომ შენთანაც ლაპარაკით შეუძლიათ და ისიც რომ იყოს ჩართული, ისიც შეუძლიათ, რაღაც გინდა ის თუ შენ გელაპარაკება, ხო, ის გამორთე რა. ტყუილა ნერვების ზუზუნია და ნერვების წყვეტაა. და პატარა რომ მიყავი უფროსებს, რომ უსმენთი, ვერ ვგებულობდი, რას სულ მაინტერესებდა, რას ლაპარაკობდნენ, როგორ გავიგო და ინტერესი მკლავდა, ხო? მეც ეგრე ვიყავი და სულ მაინტერესებდა. აი მე მექონა რომ დიდებმა ყველაფერი იციან და
Uf, ისინი შეცდომას არ უშვებენ და რაღაც და რომ აი რომ გაანალიზებ რომ თურმე დიდებმაც არაფერი არ იციან საერთოდ და დაბნეული ბუზები ვით არიან. მერე იწყებ უკვე აზროვნებას თავად. ხო, ტელევიზორი როგორ არ მიყვარს ხო და მეც არ მიყვარს ყურება, მაგრამ სულ ჩართული ნინა გეუბნები, აი ეგ სულ ჩართულობა, ტელევიზორის სულ ჩართულობა ნიშნავს იმას, რომ შენი ცხოვრების ნახევარი იქ გაკლდება, იმიტომ რომ ძალიან, აი ჩვენ თუ გვაქვს რაღაცა ქულები, აი ესე სკალა, გავაკეთეთ ესე. გვაქვს მაგალითად მოცემული დაბადებიდან გარდაცვალებამდე 100 ქულა, შენ ამ 100 ქულას გამოიყენებ აი ამ 100 წელში, ხო? შენ თუ ეს 100 ქულა დახარჯე 20 წელში, 20 წელში გამოგეცლება ძალა და აღარ გექნება 100 წელი სიცოცხლის უნარი, არამედ 20 წელი სიცოცხლის უნარი. აი, შენ და რებიც ვაკეთებ რა. ესე არის ყველანაირი ენერგია, რაც მიდის, აი ესე გადის შენგან უაზროდ, ყველაფერი არის დაკარგული ძალა. იმ სიცოცხლის წლებს აკლდება, რა სიცოცხლის წლებიც მოგეცა. ამიტომ ტელევიზორი, ნეგატიური ინფორმაციები და ასეთი რაღაცეები საგრძნობლად ამცირებს შენ სიცოცხლის უნარიანობას. ხო და ყველას გაძლევთ მაგრჩევას, რომ გათიშეთ ტელევიზორები მართლა რა. როგორც კი ტელევიზორებს გათიშავთ და თქვენ თავში დაიწყებთ ქექვას, აი აქ მაშინ მიხვდებით, რომ ძალიან ბევრი გაქვთ რაღაცა გამოსაქექი, გადასალაგებელი, მისალაგებელი, დასახვეტი, დასასუფთავებელი, გასაწმენდი და მიხვდებით, რომ ამისათვის მთელი ცხოვრება რომ იღვაწოთ, დრო აღარ გაქვთ. ანუ დრო არ გვრჩება ჩვენ, რომ გავასუფთავოთ ჩვენი აზრები. იცოდეთ რა და ეს ტელევიზიები და რაც გადაცემებია მედია, ხო? მთლიანად შენს გონებას ისე აბინძურებს. ეხლა ნუ კომპიუტერისთვის მოიგონეს გასასუფთავებელი აპლიკაციები, მაგრამ ჩვენი აპლიკაცია რა არის, რაც გაგუსუფთავებს გონებას, იმ გადატვირთულ გონებას, რაც თქვათ დაგროვდა ჩვენი ამდენი ხნის მანძილზე, აზროვნების მანძილზე და ასე შემდეგ. ხო, უნდა არსებობდეს ამის აპლიკაცია. ხო, ილონ მასკი ეხლა მუშაობს მაგ რაღაცეებზე, რომ ენასაც გასწავლით, ჩაგიდგავთ ჩიპს. ალბათ იმ აპლიკაციასაც მოიგონებს, რაც გაასუფთავებს შენს გონებას, აქეთ გვერდზე ჩაგიდგავს ენების მცოდნეობას, აქეთ გვერდზე შენ აზრების წაკითხვას უკან და ესე სულ დაგჭიპავს თავი. ეგ ხო მაგისი ჰობი არის, რომ ეგეთი რაღაცები გამოიგონოს ადამიანი და ელექტროობა გააერთიანოს, ის გახადოს კომბინაციური. მოკლედ, მეგობრებო, ერთი სიტყვით, მე მინდოდა ეს მეთქვა, კიდე რაღაც მინდოდა, მაგრამ დამავიწყდა. მინდოდა ეს მეთქვა, რომ აუცილებლად პირველი ნაბიჯი არის ყოველთვის შეიძლება გადაგიტრიალდეთ. აი, ძალიან იშვიათად ადამიანები, რომ პირველ ნაბიჯს ადგავენ ისე, რომ არ წაიქცნენ, მაგრამ პირველი ნაბიჯი არის ყოველთვის ყველაზე ძნელი. თუ შენ ამ პირველ ნაბიჯს გააკეთებ, აი, შენ უკვე სწავლობ სიარულს. და ესე არის ასევე ყველა საქმეში, აბსოლუტურად ყველა საქმეში. ჩემი პირველი წიგნი, რომელიც გამოვეცი საბავშვო არ ვიცელა. ერთი წელი ვიმუშავე 27 გვერდიან წიგნზე, წარმოიდგინეთ, ერთი წელი. ხო, ბევრია. ეხა დამცინებს, რა ქვია მაგის გამოშვებას, საბავშვო წიგნებს რო უშვებს, ძალიან ბევრი შეცდომებით. აუ, როგორ დამავიწყდა. ჭადის სახელი რო დაგავიწყდებაო, ესე მომივიდა. სულაკაური. ბაკურ სულაკაური. ესე იგი ძალიან ბევრ წიგს ისეთ ცუდ მდგომარეობაში გვთავაზობს, რომ ზოგჯერ ვფიქრობ ხოლმე, რომ ეს რა არის, ანუ არაპროფესიონალ თან რა შემოსავალია, კარგად იცით რა და არ შეუძლია რომ ადამიანები დაასაქმოს და ერთი კაცი ყავდეს ისე მკითხველად, რომ გადაიკითხოს ხოლმე მისი წიგნების გამოშვების წინ რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებს და ეხლა ერთი წელი რომ 27 გვერდზე ვიმუშავე, წარმოგიდგენიათ რამხელა ძალის ხმევა იყო. ეხლა წიგს რო გამოცემ და ხედავ და ადამიანი გამოცემულ წიგს, გონია რომ ადვილია წიგნების გამოცემა.
შემიძლია, ან ვიღაცას შეუძლია, მაგრამ იმის უკან იმ ხელ მუშაო სამუშაოები დგას, ტექსტის კორექცია ჯერ საერთოდ მთლიანად თუ ახალ ნაწარმოებს იგონებ, მაშინ ამ ტექსტის დაწერა და ამ ტექსტის ჩამოყალიბება საჭირო. Შემდეგ ამის კორექცია, სანამ იმ ადამიანს ნახავს, სანამ ის ადამიანი დააკორექტირებს, სანამ მერე დამკაბადონებელი გააკეთებს, სანამ დამკაბადონებელს მერე კიდე ამას შეასწორებინებ, იმას შეასწორებინებ, დღეს არ წალია ხვალ ზეგუ ერთი კვირა გავიდა და აი ესე ხდება, მაგრამ რომ ილუსტრაციები სანამ დაიხატება, სანამ დაიხაზება, სანამ დაიწერება, სანამ რა ვიცი ეს ნაწერი და ილუსტრაცია ერთმანეთზე დაედება, მერე ის ფერი არ მოსწონს იმას, იმას ის ფერი არ მოსწონს, მე ეს არ მოსწონს და აი ესეთი მთელი ესეთი პროცესებია წიგნის გამოცემაში, რომ აი აქ ეს აი ხა ძალიან მარტივი რაღაცებია ხოლმე სასაცილო, რომ აი იმას ის წერტილი იქ არ მოსწონს, მე კიდე მომწონს. აი ამას ეს სიტყვა რო აქ დაბლაწერია, ეგ არ მოსწონს, მე კიდე მომწონს. და აი ესეთი რაღაცები, სანამ მე ერთმანეთში შეთანხმება მოხდება, სანამ ეს ყველაფერი დალაგდება, მოკლედ ერთი ამბავია ხოლმე რა და წიგნის გამოცემაც ადვილი არ არის, მეგობრებო, მაგრამ ტექსტიან წიგნებს რაც შეეხებათ, რა აი ტექსტი სადაც არის 144 გვერდიან ტექსტებში. არა მარტო ტექსტს და გრამატიკულ შეცდომებში, არამედ ესეთი შეცდომებიც მხდება ხოლმე წიგში, ახლა მაგალითად აზრობრივი შეცდომები ძალიან ხშირად არის ახლანდელ ახალ წიგნებში, იმიტომ რომ როგორც გითხარით რა, ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიცაც გონია რომ უკვე კარგად იცის წერა კითხვა, ის ართვლის საჭიროდ და ძალიან ძვირიც არის სხვათაშორის რომ კორექცია გააკეთებინო ცოდნეს პროფესიონალს და თითო გვერდი ღირს წარმოიდგინეთ სამილარი თუ არ ცდები რა, თითო გვერდი და თუ 400 გვერდი გაქვს, ეხლა წარმოიდგინე რამდენი გიჩდება ეს წიგნი, ხო? ასე რომ ბევრი შეცდომები ხდება ჩვენ ახლანდელ გამოცემულ წიგნებში და ამიტომ ხარისხი გაფუჭდა. თბილისში როგორ არის საქმე? აქ დაცივდა და აი ფეჩი დავანთე. სხვათა შორის ისე აწყნარებს ეს ფეჩი, რომ მინდა ხოლმე რომ სულ დავანთო ხოლმე, როცა აცივდება ეგრევე, იმიტომ რომ რაღაც სპეციალურ იმას გამოყოფს, არ ვიცი, ენერგეტიკას ალბათ, რომელიც აწყნარებს ადამიანს და გირჩევდით გქონდეთ ფეჩები სახლში. თავიდან მე ჩხუბობდი ჩემს მეუღლეს, რომ მეთქვი რა ფეჩი გამანებე თავი, ფეჩის დროს გავიზარდე, 90-იან წლებში ფეჩი იყო და მე რომ დადგა მომეწონა. აჰ. ერთი სიტყვით, ახლა ISBN-ი მქონდა აღებული ჩემ მეორე წიგნზე, თინეიჯერის დღიურებიდან, რომელიც არ გამოუშვი, იმიტომ არ გამოუშვი, მეგობრებო, რომ ძალიან მძიმე წიგნი არის რა და თავფიქრობ რა. ვფიქრობ, რომ ზოგჯერ სიმძიმე ადამიანს ზრდის რაღაც შემთხვევაში, მაგრამ ვფიქრობ, რომ სულს, ზოგიერთი სულს ძალიან დაამძიმებს. ზოგიერთი სულს, მაგალითად ერთ-ერთმა მომწერა, შენ გაიხარეო, ერთი ის წაუკითხე, ერთი ის გაუგზავნე რა, მოკლე მოთხრობა. ხო და ესე იგი, ამდენი ხანია არ მიტირია და დამლოც ადამიანმა, რომ შენ გაიხარე, ოღონდ ეს ადამიანი არ არის ჩვეულებრივი ადამიანი, ეს არის ადამიანი, რომელიც ასწავლის სიცილს. ხო, სიცილის თერაპიას აკეთებს ეს კაცი და მე ეტყობა მოენატრა ამ სიცილში ტირილი და
ხო და რა ვიცი ვიფიქრობ, აი ეხლაც ვფიქრობ მომწერეს დამირეკეს რომ გაუქმდებაო თქვენი ISBN-იო და გაუქმდეს მეთქი უთხარი და ახას ავიღებ თქო თუ მომინდა გამოშვება თქო რა და არ ვიცი ნახოთ ჯერ ენოქი გავაკეთო მერე იმაზე ვიფიქრებ მაგრამ ეს ყველაფერი თქვათ რაც უკვე წიგნას ჩამოყალიბდა დაიწერა თინეიჯერობის ასაკში, ჩემი თინეიჯერობის ასაკში, ჩემს მიერ. ხო და მე ერთმა ნოველმა, ერთმა პროზამ ძალიან ნერვები მომშალა ბოლოში რაც იყო და არ მინდოდა ის რო ყოფილიყო შიგნით და მე ამოვაღებინე. ეხლა ის რო ამოვაღებინე, მე ISBN-შიც უნდა შეცვალო გვერდების რაოდენობა და მოკლედ ერთი სიტყვით გავანებე მაგას თავი და არ გამოვეცი და თქვენი რჩევა მჭირდება. გამოცე თუ არა თინეიჯერების თინეიჯერის ღირებიდან, იმიტომ რომ ძალიან პირადულია რა და ესეთი ცოტა პირადული თემები როგორ იყო იცი, აი ადამიანები რო გარდაიცვლებოდნენ, მერე გამოსცემდნენ ხოლმე ესეთ ციგნებს და ეხა მე რო გამოცე ცოტა არ იყოს ძნელი საკითხია რა. სად იყავი ნედიკო? ვაუ. ჩამერთაკო. ხო და მირჩიეთ, გამოცე თუ არ გამოცე თინეიჯერის ღირებიდან დიგიტალურ ვერსიას ავტვირთავ საბაზე. შეგიძლიათ იქ ნახოთ დიგიტალური ვერსია და დიგიტალური ვერსიის მიხედვით მითხრათ გამოსაცემია თუ არა ეს ციგნი და გამეხარდება თქვენ თუ გააკეთებთ მაგის ლინკსაც დაგილინკავთ მე როცა ავტვირთავ საბაზე. დედა. ახლა გემშვიდობით, თქო რომ მომავალ შეხვედრამდე.